Ვერშუეთი ახალ უბანი მეჯვრისხევი და გორის მუნიციპალიტეტის კიდევ 8 სოფელი მაღალმთიანი დასახლების სტატუსს მიიღებს. საქართველოს მთავრობის ინიციატივით მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონში ცვლილებები მომზადდა. პარლამენტის მიერ აღნიშნული ცვლილებების დამტკიცების შემთხვევაში მთის სტატუსით გამყოფხასთან მდებარე კიდევ 11 სოფელი სარგებლებს. ხელისუფლების ამ გვარ გადაწყვეტილებას ოპოზიცია წინა საარჩევნო ხალხის მოსყიდვის მცდელობად აფასებს. Გორის მუნიციპალიტეტის სოფელი მეჯვრისხევი ერთ-ერთია იმ სოფლებიდან, რომლებსაც მაღალმთიანი დასახლების სტატუსი მიენიჭება. ოკუპირებული ტერიტორიის გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფელში მოსახლეობა იმედოვნებს, რომ მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილება მათ მძიმე ყოველდღიურობას შეცვლის. ჩვენ გვეშველება და სხვებსაც ეშველება. საქართველოს ერთი პეწო ქვეყანაა და ყველასთვის ეს გაჭირება მოიხსნება. იქნება ძალიან კარგი. ვერ გავდივართ, საძოვრები არ არის, ხალხს უჭირს. იტაცებენ. ჩვენ ადგილებზე ვერ მივდივართ და. გაჭირვება. ხალხმა აღარა დაყიდა. თუ იყო 200 სული საქონელი, ეხლა დადის 10-15. ჰაიდე ეგარი. არ გიქნება როგორ არ არის სარგებლოთ, არა იქნება, თუ შეღავათ იქნება რაღაცაზე გასა. ისე ყურადღებას არავინ არ გვაქცევს ყველისა. მოხარული ვარ, რომ ჩვენ სოფელს მთიანი ზონის სტატუსი მიენიჭა. აქამდე ძალიან გაჭირებული ვიყავით, იმიტომ რომ პირადად ჩემი სახლი მდებარეობს ზეცაზღვარზე. და საქონელი სანამ შეღობავდნენ, მავთულ ხლართებს სანამ გააბავდნენ, გადადიოდნენ საზღვარზე და იძულებული გავხდი ერთი ძროხა მომეშორებინა. არ ვიცი ეხლა ეს მთის სტატუსი რა პრივილეგიებს მოგვანიჭებს ჩვენ მოსახლეობას, მაგრამ თუ აი მაგალითად მე მინდა რომ სოფლის მეურნეობა საქონელი გავიჩინო, ფრინველი გავიჩინო, მაგრამ არა მაქვს პირობები. მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებამდე რამდენიმე თვითადრე მიღებული გადაწყვეტილების გამო ხელისუფლება რესპუბლიკური პარტიის წევრმა გააკრიტიკა. ალექსანდრე ვალიაური ამბობს, რომ სოფლებისათვის მაღალმთიანი დასახელების სტატუსის მინიჭებით ქართული ოცნება ცდილობს ამორჩეველი მოისყიდოს. ქართული ოცნების ხელისუფლება ცდილობს ადგილზე თუ ცენტრალურ დონეზე რომ ისევ და ისევ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში. ქერეს შემთხვევა შეიძლება გავიხსენოთ, რომელიც წლების განმავლობაში ითხოვდნენ მაღალმთიანი სტატუსის მოპოვებას, თუმცა სახელისუფლება დონეზე ამის გადაწყვეტილება ვერ მოხდა აქამდე. დღეს, როდესაც ვისმენთ მსგავს გადაწყვეტილებებს, ორი პრობლემური საკითხი იჩენს თავს. პირველი ის, რომ ეგრეთ წოდებული საზღვის მიმართ ირგვლივ მყოფ სოფლებისთვის შესაძლებელია შექმნას სპეციალური პროგრამები, რომელიც იქ ადგილზე მაცხოვრებელ ადამიანებს დაეხმარება და ასეთი სტატუსის მორგება შეიძლება იყოს მთლად არა სამართლებრივი. და მეორე პრობლემა ის არის, რომ ისევ და ისევ უკავშირდება არჩევნებს, მოახლოებულ საარჩევნო პროცესს, როდესაც ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება ხელისუფლებისთვის უკიდურესად მნიშვნელოვანი ხდება. კანონში შეტანილ ცვლილებას დადებითად აფასებენ ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოში. ამის მიუხედავად ოპოზიციურ პარტიებში ამბობენ, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება მთავრობას უფრო ადრე უნდა მიეღო, რადგან გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში მოსახლეობა წლებია მთის სტატუსის მინიჭებას და გარკვეულ შეღავათებს ითხოვს. 2017 წლიდან დღემდე ჩვენ ვითხოვთ, რომ სოფლებს, რომელიც ვერ სარგებლობენ მაღალმთიანი სტატუსებით, მინიჭებოდათ მთის სტატუსი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ქართულმა ოცნებამ 3 წელს განმავლობაში გითხრა, რომ ეს იდეა არ იყო კარგი და უკანაბრუნებდა ამას, რომ თურმე არა აქვს სახელმწიფოს იმის შესაძლებლობა, რომ აღნიშნოს სოფლებს მთის სტატუსი მიენიჭოს. და დღეს რატომღაც გაიღვიძა და გადაწყვიტა, რომ უი 2020 წელს არჩევნები მოადგა კარს და იქნება მოსახლეობა როგორმე მოისყიდოს და ამიტომ მიანიჭოს მთის სტატუსი. მთის სტატუსის მინიჭება ჩვენ როგორც გვაქვს ინფორმაცია, უნდა მოხდარიყო 2020 წლის იანვრის დასაწყისში, იმიტომ რომ მათ გასცეს ამ ხალხის მიმართ თანხმობა, რომ 2020 წლის 1 იანვრიდან ამ სოფლებს ექნებოდათ უკვე მთის სტატუსი მინიჭებული. მაგრამ მე ვფიქრობ და არა მარტო მე ვფიქრობ, ეს მინიჭებაც გაჯანჯდა იმის გამო, რომ 2020-ში მოხდის არჩევნები და სავარაუდოდ მიანიჭებენ ისეთ პერიოდში, რომ ეს დაუკავშირონ ალბათ ისევ არჩევნებს და რომ ამითი მოიგონ ქართველი ამომრჩევლის გული. ოპოზიციის კრიტიკას წინა საარჩევნო ხელისუფლების მხრიდან მოსახლეობის მოსყიდვის მცდელობის შესახებ ქართული ოცნების წევრი და საკრებულოს დეპუტატი მიშა გოგინაშვილი პასუხობს. ის ამბობს, რომ ამ სოფლებთან დაკავშირებით მსჯელობა დიდი ხანია მიმდინარეობს და გადაწყვეტილება არჩევნებთან კავშირში არაა. მისივე განმარტებით პროგრამა ხელს მნიშვნელოვნად შეუწყობს მთის სოფლების განვითარებას. აქამდე რაც იყო განსაზღვრული
კანონმდებლობით რა უნდა აკმაყოფილებდეს, იმის მიხედვით კეთდება და ალბათ თუ პირდე რომელიმე სოფელი ჩაჯდება ამ კრიტერიუმებში, იმასაც მიეცემა. ხალხს გაუკეთდება შეღავათი, ეგ ძალიან მრავალი შეღავათებია, ეხლა მთის განვითარებისთვის და ხალხი რა ადგილზე დარჩნენ და არ დაიცალოს სოფლები, ამიტომ ნაციონალური მოძრაობის განსხვავებით ქართული ოცნება საქმეს აკეთებს. ეგენი დროშებითა და სასტუმრებით დარბია რევოლუციის მოსაწყობად. ირბინონ რამდენი წუთი. ოპოზიციის კრიტიკას უპასუხა შიდა ქართლის გუბერნატორმაც. გიორგი ხოჯავანიშვილი ამბობს, რომ პროცესზე მუშაობა დაიწყეს შარშანდე, რადგან კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანას გარკვეული პერიოდი ჭირდება, შედეგი ახლა დადგა. ეს არ არის სიმართლე პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენ არ ვართ საარჩევნო პერიოდში. მეორეც ეს არის გარკვეული პერიოდის წინ დაწყებული პროცესი, რომელიც შედეგის დგება დღეს და არანაირად არ უკავშირდება ეს არჩევნებს. ჩვენ ამაზე მკაფიოდ მოსახლეობასთან ღიად ბევრჯერ ვისაუბრია, რომ ეს არის მოსახლეობის თხოვნიდან გათვალისწინებული პროცესი, რომელიც დაიწყეს შარშან და შედეგი დგება დღეს. მაღალმთიანი დასახლების სტატუსის მინიჭებით სოფლები მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონის თანახმად გარკვეულ სოციალურ და საგადასახადო შეღავათებს მიიღებენ. ამ დროისათვის გორის მუნიციპალიტეტის 51 სოფელი უკვე სარგებლობს მთის სტატუსით.